მოხარული ვარ, რომ ქვემოქართში ასეთი მასშტაბური სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. აღსანიშნავია აგრეთვე, რომ სახელმწიფო მხარდაჭერით და პროგრამით ხორციელდება ეს. მოეხარია, როდესაც შექმნილი ინსტრუმენტებით კონკრეტული ბიზნეს წრეები სარგებლობენ და ქმნიან შედეგს. ქვემოქართლის რეგიონში მორიგი საწარმო გაიხსნა, ძალზე მნიშვნელოვანი არის სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით ასეთი საწარმოების არსებობა ქვემოქართლში. აღსანიშნავია, რომ სახელმწიფო პროგრამით ისარგებლეს კერძო მეწარმეებმა, ერთიანი აგროპროდუქტის ფარგლებში განხორციელდა, დასაქმდა ადგილობრივი კადრები, აქვს ძალიან კარგი ამბიციური გეგმები და ჩვენ მაქსიმალურად მხარდაჭერას აღმოუჩენთ.